გამარჯობათ, მე გახლავართ ვარ გურამ ტატეშვილი. ეს კი ჟურნალ გაზეთ ფანები კომის სერიას მიმოხილვა არის. წარმოგიდგენთ 7 და 8 მარტს ვიკენდებზე ჩატარებული სერიას მატჩების მიმოხილვას. პირველი მატჩი არის კიევოსა და კალიარის შორის. კიევო იღებდა კალიარის სტუმრად და თავიდან ყოველას და გასაკვირად კალიარი დაეუფლა უპირატესობას, ისინი ცდილობდნენ გოლის გატანას, თუმცა ამას ვერ ახერხებდნენ. ამ შემთხვევაში წუწევდნენ ისინი. აი ახლაც ხედავ ჩვენ, რომ კალიარის ფეხბურთელები საკმაოდ კარგ შანსებს იქმნიან გოლის გასატანა, თუმცა კიევოს მეკარე სიორენტინო საკმაოდ კარგად უმკლავდება მათ. აქ კანინი ურტყავდა, თუმცა ვერ შეძლო. ამ შემთხვევაში კი ის იშვიათი მომენტი იყო, როცა კიევო უტევდა და მორენომ ააცილა ბურთი კარს. აი თქვენ დაინახეთ პირველი გოლი, რომელიც ბრაზილიელმა ჯედამ გაიტანა. მან საკმაოდ კარგად ითამაშა დასწრებაზე, აჯობა მეკარეს და გაიტანა კიდეც გოლი. მშვენიერი გოლია, ვერაფერს დაუწუნებ. ამის შემდეგ უკვე რა თქმა უნდა გააქტიურდა კიევო, მათ უკან დასახევი გზა არც კი ჰქონდათ, ვინაიდან სახში აგებდნენ მატჩს და ამ შემთხვევაში მაკინ წაუტევდა, თუმცა მან ვერ შეძლო გოლის გატანა. თქვენადევნებ თვალს ამ შემთხვევაში უკვე მეორე ტაიმის მიმოხილვას. უტევდა კიევო, საკმაოდ დიდ უპირატესობას ფლობდა, თუმცა გოლის გატანას ვერ ახერხებდა. აი ეს კი საკმაოდ კარგი შეტევა, რომელიც მაკინტა გოლით დაასრულა. ამ შემთხვევაში დავკვირდებით მეკარემ არც თუ ისე დამაჯერებლად ითამაშა, მოიგერია ძალიან ახლოს მაკიცასკენ ბურთი და მეორე განმეორებით დარტყმისას უკვე ვეღარ შეძლო მან ბურთს მოგერიება. თუ დავკვირდებით ცველები გაშეშებულები უყურებენ თუ რა ხდება, არანაირი მოქმედება მათი მხრიდან, რაც ნიშნავს, რომ დაცვა ვერ შეძლო შეეკავებინა კიევოს ფეხბურთელები. აი კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო შეტევა კიევოს მხრიდან, თუმცა არაფერი არ გამოვიდა ამ შემთხვევაშიც. აი აქ კი შეეძლოთ კიევოს ფეხბურთელებს გოლის გატანა, თუმცა არ გამოვიდა არაფერი. თქვენ ხედავთ დიდ მეკარე სორენტინოს და აი ასეა მან გალიშით 1-1 დასრულდა კიევოსა და კალიარის შეხვედრა. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო, ბევრი ეცადნენ ფეხბურთელები, თუმცა ამ გუნდებმა მხოლოდ და მხოლოდ 1-1 ქულის მოპოვება შეძლეს.